ჩამოვიდა 33 მსუბუქოიდი ბატალიონის მეოთხე ეტაპი 150 სამხედრო მომსახურების შემადგენლობით. მათ გაიარეს ძალიან დიდი გზა, სანამ სამშობლოში დაბრუნებოდნენ, შეასრულეს ღირსეულად, წარმატებულად დასმული ამოცანა, მინდა ვისარგებლო შემთხვევით და უთხრა მადლობა თითოეულ ჯარისკაცს და უთხრა მადლობა მათ მშობლებს, მათ ოჯახებს. მოწმულმა ასეულმა კარგად გაათო თავი დაკისრებულ დავალებებს. მადლობა უფასრო ყველა იმ მშვიდობით და ჯანმრთელად დაბრუნდით სამშობლოში.